Arian Americul Hospitalis, გადაუდებელი ქირურგის განყოფილების უფროსი მედიცინის დოქტორი და პროფესორი გიორგი ხეროდინაშვილი და Americul Hospitalis ენდოსკოპიური სამსახურის უფროსი ირაკლი პაიჭაძე. Ძალიან დიდი მადლობა ბატონებო დღეს ჩვენთან სტუმრობისთვის. პირველ რიგში გილოცავ ჩობა ახალ წელს, თან ისეთი ჩვენ ქართველებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე ესეთი თან ორმაგად, ესე იგი ანუ ჩვეულებრივად ძველით ახალი წელი, ახალი წელი შობა ეს ყველა მიზეზი არის კიდევ ერთხელ შეიკრიბონ ეს ქართველები და კიდევ ერთხელ დავაზიანო ჩვენი ჯამ მთელობა. იმიტომ რომ როგორც წესი ესე დღესასწაულებზე განსაკუთრებით არ ზრუნავთ ხოლმე ჯანმრთელობაზე, აქ მარტო თქვა საკვებზეც არ არის ლაპარაკი, პლუს ამის გარდა საკმაოდ მძიმე საკვებზე არის ქართულ კვებაში, ეს ვიცით კარგად, მაგრამ წინ არის მთელი წელი, რომელიც პრინციპში პირდაპირ კავშირში არის ჩვენ ჯანმრთელობა, ჩვენს კვებასთან და ამიტომ აი ეს მთლიანი წელი წადირო ჩვენთვის რაღაცა პრობლემებით არ ჩაიაროს, ხშირად ვაპარაკობთ ხოლმე აი დღესასწაულებზე როგორ უნდა ვიკვებოთ, ანუ რა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ თქვენ ახლა კვებითი პროდუქტი ვთქვათ ამ შემთხვევაში არ მინდა ამ თემაზე ვილაპარაკოთ, უბრალოდ რამდენად რას ნიშნავს, აი რა გვერდითი მოვლენები აქვს, ერთ-ერთი ჩვენ ეთერში შესვლამდე ვისაუბრეთ, ეს არის ეგრეთ წოდებული ქოლესტიტი, რომელიც საკმაოდ მძიმე დაავადება და მე როგორც ვიცი სტატისტიკით თითქმის ყოველ მეორე ქართველს აქვს. არ ვიცი მსოფლიოს მასშტაბით რამხელა როგორი არის ეს სტატისტიკა, მაგრამ საქართველოში ეს ძალიან შეშინაური დაავადება არის, თუ ავადმყოფობა, ანუ როგორ შეიძლება ამას უწოდოთ. რას ნიშნავს ქოლეცისტიტი? ქოლეცისტიტი ნიშნავს ნაღვლის ბუშში ქვების წარმოქმნას, რომელიც ვითარდება უმეტესწილად ლიპიდური ცვლის დარღვევის გამო, პიგმენტების ცვლის დარღვევის გამო. არსებობს აი სამი ტიპის ქვები ნაღვლის ბუშში, ესენი არის პიგმენტური, ესენი არის ხოლესტერინის ქვები და ესენი არის მარილისგან, უხეშად ვთქვათ, მარილისგან წარმოშვებული ქვები. სხვადასხვა პრინციპია წარმოშვების. მაგრამ თვითონ დაავადება ქოლეცისტიტი, რაზეც ჩვენ გვაქვს დღეს ლაპარაკი, ძალიან ხშირად მწვავდება აი სწორედ აი ესეთი დღესასწაულების მერე და ჩვენი განსაკუთრებით ამ ქართული საჭმელების შემდეგ. ცხიმიანი, ნიგვზიანი, მწავე, მწარე, მჟავე. სასმელიც, ალკოჰოლიც ავარაუდოთ. სასმელიც, რაც იწვევს ამ დაავადების გამწვავებას. ძალიან ხშირია ხოლმე მიმართვიანობა ჰოსპიტლებში, აი ესეთი დღესასწაულების მერე, ესეთი საკვების მიღების მერე. ძალიან უჭირთ ხოლმე ჩამოსულ სტუმრებს ესეთი საჭმლის მონელება და იმათაც ძალიან ხშირად უმწვავდება. მაგდან თუ არის ხოლმე, ვთქვათ, უცხოელებისგან მომართვიანობა ისე. ძალიან ხშირად საკმაოდ, იმიტომ რომ მიჩვეული არ არიან ყველაფერს თუ თავი დავანებოთ ჩვენ ქართულ საკვებს. მაგის გარდა, როგორც თქვენ თქვით, ძალიან ხშირი დაავადება არის. მიახლოებით მსოფლიო მასშტაბით რო ავიღოთ, უხეშად ყოველ მეხუთე ქალბატონს და ყოველ მეათე მამაკაცს. ხომ სტატისტიკაში ცოტა შემოვიკოჭნე, მაგრამ ნაღვლგენჭოვანი დაავადება მთელ მსოფლიოს მასშტაბით მიახლოებით 2 მილიონ ნახევარი ოპერაცია ეკეთება ქოლეცისტიტის გამო მსოფლიოში. ეს ძალიან კენჭის კენჭების გამო ძალიან დიდი რიცხვი არის. რა ხდება და აი რო იცოდეს, მოსა რა სიმპტომები აქვს ამ დაავადებას? ხო, პირველ რიგში აი მაინც რას უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება, რა არის სიგნალი ასე? ბუშტი არის ღრუ ორგანო, რომელშიც არის ნაღველი და როცა მასში არსებობს ეს კონკრემენტები, ქვები, როგორც ჩვენ ვეძახით, თუ მოხდა ნაღვლის ბუშტის ბლოკი, ანუ თუ დაახშო ქვამ სადინარიდან, სადინარი ნაღვლის ბუშტიდან გამომავალი სადინარი, რომლითაც ნაღვლის ბუშტი უერთდება საერთო სანაღვლე სადინარს. იწყება წნევის მომატება ნაღვლის ბუშტში, გროვდება ნაღვლის რაოდენობა, ნაღვლის ბუშტი მატულობს ზომებში და იწყება ეგრეთ წოდებული ნაღვლოვანი კოლიკა, შეტევითი ხასიათის ტკივილი. საკმაოდ მწვავე, რომელსაც თან ერთვის გულის რევის შეგრძნება, ხშირად ღებინება. თუ მოხდა ისე, რომ ბლოკი მოიხსნა და ნაღველი გადავიდა ისევე თავისი გზით, ეს ნაღვლოვანი კოლიკა გაივლის, უცებ მოიხსნება და მაგითი მთავრდება. თუმცა ეს არის პირველი ნიშანი ხოლმე ამ დაავადების არსებობის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არც იცის ადამიანმა, რომ აქ ეს დაავადება უსიმპტომოდ ბატონო გიორგი შეგაწყვეტინებთ, თქვა კენჭის არსებობა აუცილებელი პირობა არის იმისთვის, რომ თქვა მიხვდეთ, რომ ჩვენ ნაღვლის ბუშტი თლათ არ არის ეს შემთხვევაში. კენჭის არსებობა არის აუცილებელი პირობა
ხოლიცისტიტის განვითარების. Თუმცა არის რიგი დაავადებები, რომელიც იწვევს გავს კლინიკას. Ეს შეიძლება იყოს თუმდაც ნაღვლის ბუშტის პოლიპი, რომელიც ნაღვლის ბუშტის კელში არსებობს და ახშობს სანათურიდან გამოსავალს. Ეს ხანდახან ძალიან იშვიათ შემთხვევა გელმინტები, ეგრეთ წოდებული, აი ასკარიდები, მას შეიძლება გამოიწვიოს ან მექანიკური სიყვითლე, ან ნაღვლის ბუშტის ბლოკი. Შეიძლება არ იყოს ხვა და იყოს საგოზავი ეგრეთ წოდებული, ეს აი ეს საგოზავი უფორმო მასა, რომელიც ილექება წლების განმავლობაში ნაღვლის ბუშტში. Ბერმა მავნე საკვებით დაგროვილი, ასე ვთქვათ, შლაკი შეიძლება? Თუ მოუნ ვთქვათ აუტისებელზე არის. Აი ამ საკვების ხშირი მიღება თვითონ შეტევას განაპირობებს უფრო მეტად ხიმიანი და წარემჟავე საჭმელი დიდი რაოდენობით. Და რატომ არის აი ვთქვათ აი ამ ამ დროს ორგანიზმი ჭირდება რომ გადაამუშავოს მიღებული საჭმელი დიდი რაოდენობით ნაღველი. Ამისთვის არსებობს ნაღვლის ბუშტი, რომელიც იკუმშება და გადაისვრის 12 გოჯაში ნაღვლის რაღაცა რაოდენობას. Ამ შეკუმშვის დროს ამ ღრუ ორგანოში, ამ სითხეში ეს შეწონილი ეს ხვები იწყებენ მიგრაციას, მოძრაობას და სწორედ მაშინ ხდება ყელის არეში ჩაჭედვა ამ ხვის, რაც უკვე იწვევს ბლოკს და რაც მანამდე ვილაპარაკეთ, იწყება ჯერ ნაღვლოვანი კოლიკით, თუ კოლიკა არ მოიხსნა და ამას დაერთო ინფექცია, მერე უკვე ვითარდება მწვავე ქოლიციტიტი, რაც უკვე საკმაოდ სერიოზული დაავადება არის, რომელიც ძალიან ხშირად თავდება გადაუდებელი ქირურგიული ჩარევით. ბატონო გიორგი, თქვენ ახლა გადაუდებელს ვთქვათ ან სამსახურს ხელმძღვანელობ და შესაბამისად ეს არის ვთქვათ აი როცა გაუჭირდება ადამიანს, მაგრამ რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ აქამდე არ მივიყვანოთ, ანუ არ ვიყოთ ვთქვათ გადასაყვანი სასწრაფოდ საოპერაციოდ, თუ კი შეიძლება რომ ეს რაღაცა მართლად მდგომარეობაში მოვიყვანოთ. იცით რა, ამაზე მე გააქცევთ პასუხს თქვენის ნებართვით. Ჯერ დავამატებ იმას, რომ სოფლიო სტატისტიკაზე რო ვბრძანეთ, ესე იგი სოფლიო მასშტაბით ყველა 100,000 ადამიანზე 50 წელს ქვემოთ დაახლოებით 6,000 ადამიანს ემართება მწვავე ქოლეცისტიტი. ხოლო 50 წელზე ზემოთ უკვე 20,000 ადამიანს ემართება ყველა 100,000 ადამიანზე მწვავე ქოლეცისტიტი. ერთი კითხვაც აექვებარემ, არსებობს თუ არა ქრონიკული ქოლეცისტიტი? Ანუ ვთქვათ, არა ესეთ კენჭოვანი და არა უცლებოდ ესეთი გადასაყვანი, მაგრამ აი შეიძლება არსებობდეს მაგალითად ნაღვლის ბუშტში კონკრემენტი, კენჭი, რომელიც არ იძლევა შეტევით ხაცების ტკივილებს, არ მწვავდება, ანუ რაღაცა ხანგრძლივი პერიოდი, რაც შეიძლება მიჩნეული იყოს უკვე ქრონიკულ ქოლეცისტიტად, თუმცა მაინც ამ შემთხვევაში საბოლოოდ მკურნალობა ოპერაციულია. შეიძლება ამის დროებით გადადება გარკვეული კონსერვატიული მკურნალობით. კენჭის დაშლის ალბათობა არის. კენჭის დაშლა, სამწუხაროდ სანაღვლეგზების კენჭები სხვა მეთოდებით არ იშლება, მხოლოდ ოპერაციული მკურნალობა ამ შემთხვევაში. ასევე არის ამ დაავადების ჩამოყალიბების ხელშემწყობი ფაქტორები: ჭარბი წონა პირველ რიგში, დიაბეტი, თირკმლის უკმარისობა. ამ დროს უფრო მეტია შანსი, რომ ადამიანს დაემართოს ნაღვლკენჭოვანი დაავადება. ანუ შესაძლებელია, რომ თქვა გამხდარ ადამიანსაც ჰქონდეს, მაგრამ აქ არ არის თქვა არკვებაზე არ არის, ანუ რაღაცა ფუნქციურად. გამხდარ ადამიანს შესაძლებელია ჰქონდეს თან მითუმედეს, თუ ადამიანი მიმართავს თვითნებურ დიეტებს შიმშილით, სწრაფად ზონაში მომატება და მოკლება. ეს არის ერთ-ერთი პირველი გამომწვევი ამის, რაც ბრძანა ბატონმა გიორგიმ. ანუ ამ დროს ძალიან კატასტროფულად ირევა ორგანიზმში ხოლესტერინის ცვლის ბალანსი. როგორც კი იმატებს ხოლესტერინი, მაშინვე იწყება კენჭების გამოკრისტალება ნაღვლის ბუშტში და სანაღვლეგზებში. აი ეს არის ძირითადი მონახაზი ამ წარმოშობის მექანიზმების და რა თქმა უნდა ამის ქრონიკული ქოლეცისტიტის გარკვეული პერიოდი მართვა კონსერვატიული მკურნალობით შეიძლება. თუმცა საბოლოოდ კიდე ვიმეორებ, რომ მკურნალობა არის ოპერაციული. Თუ კი ვთქვა, ჩვენ ერთხელ ქონდა ესეთი პრეცედენტი, ჩავიტარეთ ოპერაცია, რამდენად არის შესაძლებელი, რომ რეციდივი მოხდეს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაღაც, ნუ ვთქვა, როგორც წესი ხოლმე, რაღაც პერიოდია ოპერაციის მერე ან манипуляციის მერე, მეტნაკლებად მაინც უფრო გვეშინია ხოლმე, რაღაც ან მერე ერთი წლის მერე, ან შეიძლება ზოგ შემთხვევაში სხვადასხვა პერიოდი არის, მშვიდდება, ანუ აი რაღაცა აღარ მოხდა, რაღაც ცუდად არა ვართ და ამიტომ რეალურად ადამიანი იწყებს ისევ წაყრუებას თავის პრობლემასთან და აი რამდენად
tari și să zlebeli. Reci divi u proxiri, iar home tu ai pirvela di. Tu ce am la paracop? Anu, am o să celelem trei. Chirurgiul ăt, n-am curnale. Calculiozul holististice, i creci divi, iar se vor simi tot. Tuiton is organul. Nahveli, romeliți badeps, am creps, is amorebuliat. Nahulis puști, ireba, mag tros. Ierta de ti, ai rasa cu un recidiv, ar fi amagas, ma ce e leba iucos, eseti cartul leba, rasa cu un rezidualuri, concrementi, tavar sanagule sadinar, și rezidualuri nici n-au dar ce nili, romeliți, vergamovlinda operația de imitoro, am quas conda, zali în patara zoma, dar ce ba e, s-a iertat sanagule sadinar și trebuie am concrementi scazda zoma și ona și da. Ai mădit treba, ertertii, s-a cumut tuli, gartuleba, romele s-a cumut mecanicuri circuitele. Am quiz gamor, ode s-a cicer deba, tavaris, sanagole, sadinari. Da, apcolebs, tormet gogea și șesulas, napolis. Este cumut chirurgiul, patologia, da, s-a iertut am patologia asta, curnaloba, s-a scrisim curnaloba rogoriari, baton irakli. Upro gacțem tamaze pasuh, sibitorul trevandel dres, magis curnaluba arhteba, tveli metodit, dreses horțel deba endoscopiuri, čarevit, esari cireinvaziuri, esari nacleba traumuli pacientistui, esari quella varianci tu mecanism curisi, uite, dam suave holicistiti, ertvane certuis, coveltuis, uzguis, nagulis bușce čarevis operațias. Ai baton Iraklis. Mecanicuri circuitele, cu randenat me tuli șemtheva, am dros beurat upro zlieriat kiwili, alibdeba circuitele, upro șeu povaria, rebineba, temperatura magali, alibdeba agreto de boli, șarcostriada, cu ea amas chirurgia și am simptome bizertobliobas, ițuleba șardisperi, mukteba, tavari, eterti simptomi, esaris manișnebeli, persițuli scanavali. Ase tu cat smenele sus casa gebenaze zalea nici am leba am dros organisme da dreuandel droși bune brivia ce e chime vii stil optrom pacient și autoazot rat ce izle bă dam zocueli metodi endoscopia laparoscopia ai rogorț hteba tu cat naulis buștis operația laparoscopiului metodit rogorț halșe ca arțelului usischlo metodi lazeri da ase șemne gesai laparoscopia ase hteba mecanicuri circuitele scurnaloba endoscopiuri metodit. Specialuri zonde bizgamuk enebit, ceaudivar, iris grudan, ceaudivar, tormit gogea națlaușii, ta ichidan specialuri instrumente bizdahmarebit, virep, tam kenceb, și mohtez gantu irtua, bloc iromu ixna, stanaul exași, da, nagul maru, gza, ovosta, tunța rogur, scute, biesaris, mholot, droebiti, șueba. Ara, droebiti, șueba, ara, mere amas tu daer, tu bașe, saba misi, chirurgiul metal oreoba, da mere conservativul în curnaloba, maximul lor ce s-a zlebelia, amis canmeurebi, tauida națiunilor. Dar au una gaitualisină s pacientul, mai mi stui strom, ai canmeurebi, ti ce are webi, ar da cu dar ar mi videt, tu cad, tu kiki de vama pandu, eirtici, anu, iho, amis precedent, iro, ma da mi-a scondat cu ateseti, an cu at chirurgiul, ce are va, an cu at endoscopiuri, ma grama, era una gaitualisină strom, șemdec și eseti gartul la webi, ar gamuițuios. Ideea ar trebui meurebi. Este oare laparaki, calculiozul colecistice, ratuita, is ari moțilebuli, chirurgiul ati, imis canmeureba, imis recidivi, arasebuli. Da, es arnișna ustrom, telitschoreba, pacienti unda i cost dietur pe baze, operație ismere, ragața, cancutni lidro, ari dietaze, ari fizicuri, datui tu și ascudua, da, nu mere rogurți ara na operație bi pacienti schoropsise da u operațiu sa da na operație sa se putni normaluri coiba adamia sa ara u ecu elisru este timp zime sa coibi mi o smut miot anu acum da ganua schoatori da gata sarum tu na gulis buști amu rebulia imis recidivi ganu tarebe tu ara se va ierta de ti rat ce cam cu cei zleba icos rezidualuri cu asa na gulis adinarci rasa ci deba endoscopiuri ceareva mara tu es ori patologia anu gartulebuli nagul kenchovani davadeba da mekanikuri sikvitle misi ert-erti gartuleba tu aris ertat saci pirvel rikshi ketdeba endoskopiuri papilotomia razets baton irakli laparakobda ro moixsnas bloki mtavaris sanagulis sadinridan imitoro mtavaris sadinris bloki qoveltvis
მიმდინარეობს ქოლანგიტის ფონზე, რაც ძალიან ძიმე დაავადება ორგანიზმისთვის, რომელიც შეიძლება დამთავრდეს სეფსისით, ლეტალური გამოსავალით. Და მხოლოდ ბლოკის მოხსნის შემდეგ, ამ კენჭის გამოღების შემდეგ, საერთო სანაღვლე სადინრიდან, უეჭველად უნდა გაკეთდეს მერე შემდგომ ნაღვლის ბუშტის ამოღება, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ხაზს უსვამ. Ნაღვლის ბუშტი არის ის ორგანო, რომელიც ბადებს ამ ქვებს, თორე ლოგიკური იქნებოდა ნაღვლის ბუშტის გაჭრა, ქვების ამოღება, გაკერვა და დატოვება, მაგრამ ქვები ისევე გაჭდება. Და ამ პაპილოს ვიქტეროტომიის შემდეგ იქაც არის ორი ვარიანტი, ან ერთი ნარკოზის პირობებში რომ მთავრდება ენდოსკოპიური პაპილოს ვიქტეროტომია, გაკეთდეს ნაღვლის ბუშტის ამოღება ლაპარასკოპიით, ან არის ხოლმე სიტუაცია, როცა პაციენტის მდგომარეობა მძიმეა, შეიძლება თან ერთვოდეს ამას პანკრეატიტის მოვლენები, როცა ქირურგი იძულებით ახანგძლივებს ჩარევას, რომელიც შეიძლება მოხდეს ან შემდგომი 24 საათის, ან 72 საათის შემდეგ. Აი, რომ უფრო კაი შედეგი მივიღოთ, იმიტომ რომ არც ერთი ჩარევა არ არსებობს ჯერ მოგონილი მედიცინაში, რომელსაც არ შეიძლება მოყვეს გართულება რამე. Როგორც ისევე, როგორც ენდოსკოპიურ პაპილოს ვინქტეროტომიას, შეიძლება რაღაცა გართულებები მოყვეს და ამ გართულებების ფონზე უკვე ნაღვლის ბუშტის ჩარევა საკმაოდ სახიფათო ხდება. Amitu es zan individualuri migomari. Es rahat kompleksuri, qela pacientze individualuri. Operacijos shemdgom profilaktikas, iso tken kitkvasas daubrundebi. Tan naugulis gamatkhelebeli sashualebebi naugulis tvens ro maksimalurat ar moxtes shegubeba da ise kanmeorimeti kenchebis gamokristaleba sanaule gzebshi gasagebia zalyan ki batano tken ara vart michouli saertot ragatsa asakis shemdeg sunda kontrolirdes adamiani itarebdes ragatsa gegmiurqlebebs u arasodes ar mivides თუმცა პრინციპში ეს არ არის ასაკთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ეს შეიძლება ნებისმიერ ასაკში დაგვემართოს. დღევანდელ დღეს ყველაფერი გაახალგაზრდავებულია, ზოგადად ასაკთან დაკავშირებულია ძირითადად. Ხო, ან ხოლეს ხო, კი ბატონო, ან დაავადებები არის, რომლებსაც ჭირდება დრო იმისთვის, რომ დაგროვდეს. რა თქმა უნდა. Და არის დაავადებები, რომლებიც რაღაცა კონკრეტულად სხვა. Და ერთ დავამატებ თქვენის ნებართვით, ძალიან ხშირია ნახვენჭოვანი დაავადების ჩამოყალიბება ფეხძიმობის ასაკში. რატომ არის ეს ესეთ კავშირში? Ამ დროს ხდება გასუქება, ხოლესტერინის ბალანსი იცვლება და ყველას მიმართა, ვინც აპირებს და ფეხძიმებას და გამრავლებას და ღმერთმა ხელი მოუმართოთ, ყველამ წინასწარ გააკონტროლოს ესენი, რაც მე ჩამოთვალე, რომ არ დადგეს მწვავე ხოლეცისტიტის ეპიზოდი ფეხძიმობის პერიოდში. Რაც უკვე ძალიან რთული რამე არის, ბატონმა ირაკლიმ აბსოლუტურად სწორად აღნიშნა, ეს დაგეგმარება უნდა ხდებოდეს ოჯახის, ეგრეთ წოდებული ფეხძიმობამდე უნდა გამოიკვლიოს უეჭველად მომავალმა დედამ, რა დღეში აქვს ნაღვლის ბუშტი. Იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჰორმონალური ცვლილებებია ძალიან დიდი ორსულებში, საშვილოსნოს ზრდის პროცესში, რომელიც ცირდება მუცლის ღრუს მოცულობა, იმიტომ რომ საშვილოსნო იკავებს დიდ ადგილს. ეს ყველაფერი უქმნის პრობლემას ნაღვლის ბუშტის სტრესში ვარდება ყველა ორგანო. უქმნის პრობლემას ნაღვლის ბუშტის შეკუმშვას და ეგრეთ წოდებული იწყება ნაღვლის ბუშტის დისკინეზია, რაც არის საწინდარი პირობა იმისი, რომ ჩამოყალიბდეს ქვები. და ეს შეტევა, ხოლეცისტიტის შეტევა თუ დაიწყო ორსულობის პერიოდში, ეს არის უკვე საკმაოდ რთულად სამართავი პრობლემა. Რა თქმა უნდა, საოპერაციოთაც საკმაოდ რთული არის, ნებისმიერი ასე ვთქვათ მანიპულაციისთვისაც კი მაინც საფრთხილო არის და შესაბამისად დედა რომ ქალი რომელიც აპირებს დედობას, პრინციპში უამრავი ჩვენება არის, მარტო ვთქვათ ნაღვლის ბუშტის თვალსაზრისით არა, საერთოდ პროცესი თვითონ ორსულობის მდგომარეობა თავისთავად ითხოვს წინასწარ ძალიან ბევრი მანიპულაციის თუ გამოკვლევის ჩატარებას იმისთვის, რომ მეორე პროცესმა მშვიდობიანად ჩაიაროს. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, მე იმედი მაქვს, რომ ქართველები
Echlav me picro pe care mi piradi mosazreba, s-a tot cultură pacienta pe vart, cartoala pe vit, însă bolul periodi, un bevrie kim meu nebaro, mă martvie în vas damu kide bule basakutari, ce am stelo bismi mart, odinav șețului liari, oșem trăiești smet na glavet, mi vhudit rom, ce unic argat opna, izdabil ca și șieri, sa kutar ce am stelo bastan, ram dinet, ca vup tril de bidama, sorat, droulat, mi vhedau, tamas, mi tu prona glavet probleme bicnevator, ce am stelo am coronizan, mi-am goni, asloas aragarne, didi ganshoe vara, am slule. Colani urau tauri, eu ce nici s-au sculat, scovre bis periodii, cos, haris hiani de neclebi probleme. Pitalen didi matloba, kide vertical, kide vertical, kilo sau dinastar, zueli tahalcos, el colectivus. Didi matloba, dar aici armate boli, bednieri, zeli conodes, radium smenele, șeoxene, from trei ce nici umrebi, conen, americului hospitalis, cadaude beli, chirurgii, gang opila bisuprosi, medicinis, doctori, do profesori, Gheorghi, Herodineșul, la americului hospitalis, endoscopiuri, samsahuri, suprosi, clipa aici, zeki, de vertical, matloba, da, da, și după bit, radio îmi smenele psucă o șabat, am dăvem și după bit, bednir, dați armata bu șabat cu iraschi surăb, carcați în depotet.